1795 წელი. თბილისი. ქართლ-კახეთის მეფე. ერეკლე მეორე უკვე 75 წლისაა. ასაკი, როცა თანამედროვე ადამიანს ექიმი ურჩევს ნაკლებ მარილს, მეტსეირნობასა და ნერვიულობისგან თავის შეკავებას. ერეკლეს შემთხვევაში კი დღის გეგმა ცოტა განსხვავებულია. დღეს დაახლოებით 35,000-იან სპარსულ არმიას უნდა შევებრძოლოთ. მის მხარეს სულ რამდენიმე ათასი მებრძოლია. რუსეთთან სამხედრო შეთანხმება არსებობს. დახმარების დაპირებაც არსებობს. უბრალოდ რუსული ჯარი არ არსებობს. ანუ დაახლოებით ისეა, როგორც ონლაინ შეკვეთა. სადაც წერია: "Თქვენი ამანათი გზაშია." მაგრამ მტერი უკვე კართან დგას. 1793 წლის გეორგიევსკის ტრაქტატით ქართლ-კახეთი რუსეთის მფარველობის ქვეშ შევიდა. თუმცა 1795 წელს, როცა აღა მაჰმად-ხანი საქართველოს წინააღმდეგ წამოვიდა, რუსული სამხედრო დახმარება არ გამოჩნდა. ისტორიიდან კი ვიცით, რაც მოხდა. ქართველებმა მძიმე წინააღმდეგობა გაუწიეს მტერს, მაგრამ საბოლოოდ დამარცხდნენ. თბილისი აიღეს და დაარბიეს. ათასობით ადამიანი დაიღუპა, ან ტყვედ წაიყვანეს. მაგრამ რა მოხდებოდა 11 სექტემბერს ყველაფერი პირიქით რომ დასრულებულიყო? რა მოხდებოდა კრწანისის ბრძოლა რომ მოგვეგო? წარმოიდგინეთ ალტერნატიული 11 სექტემბერი. ქართველთა თავდაცვითი ხაზები ამჯერად არ იშლება. ერეკლეს ჯარი სწორად იყენებს კრწანისის რთულ რელიეფს. ირანელთა მრავალრიცხოვანი ძალა ვიწრო სივრცეში უპირატესობას სრულად ვერ იყენებს. ხოლო რამდენიმე გადამწყვეტ მომენტში ქართული კონტრშეტევა მტრის წინსვლას აჩერებს. აქ ერთი რამ არის მნიშვნელოვანი. ჩვენ არ ვამბობთ, რომ 5,000 ქართველი უცებ 35,000 ირანელს გაანადგურებდა. ეს ალტერნატიული ისტორიაა და არა მარველის ან DC-ის ახალი ფილმი. გამარჯვება ამ შემთხვევაში შეიძლება უბრალოდ ნიშნავდეს იმას, რომ აღა მაჰმად-ხანი თბილისის აღებას ვერ ახერხებს. დანაკარგები იზრდება და საბოლოოდ უკან დახევას გადაწყვეტს. ეს სცენარი სრულიად ჰაერიდან მოტანილი არ არის. 8-10 სექტემბერს ქართველებმა ძლიერი წინააღმდეგობა გაუწიეს და 10 სექტემბრის ბრძოლა მათთვის კატასტროფული მარცხით არ დასრულებულა. ერთ-ერთ ქართულ ისტორიულ მიმოხილვაში აღწერილია კიდეც, რომ აღა მაჰმად-ხანი უკან დახევას განიხილავდა, სანამ ქართული პოზიციების სისუსტის შესახებ ინფორმაციას მიიღებდა. ჩვენს ვერსიაში ეს ინფორმაცია მას არ მისდის. მოდის ღამე, სპარსული არმია უკან ეხებს და თბილისი არ იცემა. ერთი შეხედვით ეს უბრალოდ ერთი მოგებული ბრძოლაა. რეალურად კი ყველაზე დიდი შედეგი საერთოდ ბრძოლის ველზე არ ჩანს. თბილისი აღარ იწვის, არ ინგრევა სახლები, არ იძარცვება სახელოსნოები და სავაჭრო უბნები. ათასობით თბილისელი არ იღუპება და არ მიჰყავთ ტყვედ. სახელმწიფო, რომელიც ისედაც პატარა და რესურსებით შეზღუდულია, აღარ კარგავს საკუთარ ეკონომიკურ ცენტრს. ისტორიულ რეალობაში 1795 წლის განადგურებამ ქართლ-კახეთი უკიდურესად დაასუსტა. ალტერნატიულ სამყაროში კი ერეკლე თბილისში ბრუნდება არა როგორც დამარცხებული მეფე, რომელიც ნანგრევებს უყურებს, არამედ როგორც კაცი, რომელმაც ბევრად დიდი არმია დედაქალაქამდე არ მიუშვა. და უცებ კავკასიაში ყველას უჩნდება ერთი ძალიან არასასიამოვნო კითხვა. მოიცა, ეს მოხუცი ჯერ კიდევ იგებს ომებს? ერეკლეს ავტორიტეტი იზრდება, საქართველოს სამხედრო რეპუტაციაც იზრდება, მაგრამ ყველაზე უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდება? დიახ, რა თქმა უნდა რუსეთი. იმიტომ რომ ქართლ-კახეთს დაცვას დაჰპირდა, შემდეგ არ დაეხმარა და ქართველებმა მაინც მოიგეს. აი აქ იწყება ყველაზე საინტერესო ნაწილი. კრწანისის მოგება ავტომატურად არ ნიშნავს, რომ საქართველო რუსეთისგან თავისუფლდება. პირიქით, რუსეთისთვის კავკასია ისევ სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ირანსაც საქართველო უბრალოდ აღარ ავიწყდება. ოსმალეთის იმპერიაც არსად გამქრალა. ანუ საქართველო ისევ სამ დიდ ძალას შორის დგას და ცდილობს არსებობას. გეოპოლიტიკური სენდვიჩი, სადაც თავად პურის ხარ და შიგთავსიც. მაგრამ განსხვავება ერთია. საქართველო მოლაპარაკების მაგიდასთან გაცილებით ძლიერი ჯდება. ისტორიულად ეკატერინე მეორემ 1796 წელს ირანის წინააღმდეგ დიდი სამხედრო კამპანია დაიწყო. თუმცა იმავე წელს გარდაიცვალა და მისმა მემკვიდრემ პავლე პირველმა ჯარი უკან გაიწვია. შემდეგ 1797 წელს თავად აღა მაჰმად-ხანი მოკლეს. ანუ ჩვენს ალტერნატიულ საქართველოს მხოლოდ 2 წელი უნდა გაეძლო. 2 წელი. ისტორიაში სახელმწიფოსთვის ეს ზოგჯერ არაფერია, ხოლო საქართველოსთვის იმ მომენტში შეიძლება ყველაფერი ყოფილიყო. აღა მაჰმად-ხანის სიკვდილის შემდეგ ირანიდან მომავალი დაუყოვნებელი უზარმაზარი საფრთხე სუსტდება.
თბილისი ხელუხლებელია, ჯარის ნაწილი გადარჩენილია, სახელმწიფოს ფინანსები გაცილებით უკეთეს მდგომარეობაშია და ერეკლეს ახლა შეუძლია რუსეთს უთხრას. მფარველობა კარგია, მაგრამ იქნებ ამჯერად ხელშეკრულების ის ნაწილი გავიხსენოთ, სადაც თქვენც რაღაც უნდა გააკეთოთ. მაგრამ მოდის პრობლემა, რომელსაც ვერც კრწანისის მოგება გააქრობდა. 1798 წელს ერეკლე მეორე მაინც გარდაიცვლებოდა და სწორედ აქ იწყება ბაგრატიონთა დინასტიის შიდა პრობლემები. მემკვიდრეობის საკითხები და რუსეთის მზარდი ჩარევა. ისტორიულად ერეკლეს სიკვდილის შემდეგ ქართლ-კახეთი კიდევ უფრო დაუცველი გახდა, ხოლო 1801 წელს რუსეთის იმპერიამ სამეფო საბოლოოდ შეიერთ. მაგრამ ჩვენს სამყაროში ერთი დიდი განსხვავებაა. რუსეთი აღარ იერთებს ქვეყანა, რომელიც რამდენიმე წლით ადრე თითქმის განადგურდა. მის წინ დგას გაცილებით ძლიერი, დაუნგრეველი და საკუთარ გამარჯვებაში დარწმუნებული სახელმწიფო. ამიტომ 1801 წლის ანექსია უკვე აღარ არის ისეთი მარტივი. შეიძლება საერთოდ გადაიდოს. შეიძლება ქართლ-კახეთი კიდევ რამდენიმე ათწლეული დარჩეს რუსეთის მფარველობის ქვეშ, მაგრამ საკუთარი მეფით. შეიძლება ბაგრატიონთა მონარქიამ არსებობა გააგრძელოს და თუ აღმოსავლეთ საქართველოს ეკონომიკურად და სამხედრო თვალსაზრისით უფრო ძლიერია, დასავლეთ საქართველოსთან დაახლოებაც ბევრად რეალისტური ხდება. საქართველოს შეიძლება უფრო ადრე გაერთიანდეს, არა იმიტომ რომ უცებ ყველას პატრიოტული მუსიკა ჩაერთო ფონად, არამედ იმიტომ რომ ძლიერი თბილისი დასავლეთ საქართველოსთვის ბევრად უფრო სერიოზული პარტნიორი იქნებოდა. კრწანისის მოგების შემთხვევაში საქართველოს პატარა სახელმწიფო რჩება. ირანი ისევ დიდია, რუსეთი უფრო სწრაფად ძლიერდება. ოსმალეთის იმპერია სამხრეთ-დასავლეთით ისევ არსებობს. საქართველოს მოსახლეობა და ეკონომიკური შესაძლებლობები ამ იმპერიებთან შედარებით შეზღუდულია. ამიტომ ყველაზე რეალისტური ალტერნატიული შედეგი ქართული იმპერია კი არა, უფრო ხანგრძლივად დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფო იქნებოდა. შესაძლოა რუსეთთან მჭიდრო კავშირით, შესაძლოა პერიოდული ომებით, შესაძლოა საბოლოოდ რუსული გავლენის ქვეშ მაინც მოხვედრილიყო, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავებაა იყო იმპერიის პროვინცია 1801 წლიდან და იყო საკუთარი მონარქიის მქონე სახელმწიფო კიდევ რამდენიმე ათწლეული. ამ რამდენიმე ათწლეულში შეიძლება ჩამოყალიბებულიყო უფრო ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტები, უფრო დიდი ჯარი, უფრო მდიდარი თბილისი და დასავლეთთან უფრო აქტიური კავშირები. ასე რომ კრწანისის ბრძოლაში გამარჯვება ალბათ საქართველოს ყველა პრობლემას ვერ მოაგვარებდა. ვერც რუსეთს გააქრობდა, ვერც ირანს, ვერც ოსმალეთის იმპერიას და ალბათ საქართველოს მეორე ოქროს ხანაც მეორე დილით არ დაიწყებოდა. მაგრამ კრწანისის გამარჯვება ქვეყანას მისცემდა ერთ რამის, რომელიც 1795 წელს ოქროზე ძვირი ღერდა: დროს. დროს თბილისის გადასარჩენად, დროს სახელმწიფოს გასაძლიერებლად, დროს ახალი მოკავშირეების მოსაძებნად და შესაძლოა დროს იმისთვისაც, რომ 1801 წელი საქართველოს ისტორიაში სრულიად სხვანაირად ჩაწერილიყო. ზოგჯერ ისტორიაში გამარჯვება იმას არ ნიშნავს, რომ მტრის იმპერია უნდა გაანადგურო. ზოგჯერ საკმარისია უბრალოდ საკუთარ დედაქალაქში არ შემოუშვა. და ახლა მთავარი კითხვა თქვენთან. როგორი იქნებოდა საქართველოს დღეს? კრწანისის ბრძოლა რომ მოგვეგო. დაწერეთ თქვენი ვერსიები კომენტარებში. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და შევხვდებით შემდეგ ალტერნატიულ ისტორიაში. დროებით.